ნაწილები საერთოდ არ მაქვს, არც ოცნებები მაქვს. აი, ესეც ასე. სალამი ძმო. შენთანაც მოვიდა სანტა კლაუსი. ხო და ჩვენ და პისტონმა გადავწყვიტეთ, რომ აი თქვენ რო ყოველდღიურად გვახარებთ ხოლმე და სულ რო გვახარებთ და ჩვენზე რო ზრუნავთ, ჩვენც რაღაცით გაგახაროთ და პატარა საჩუქარი გვაქვს შენთვის. სასიამოვნოა. რა გვქვია? ნიკა. მშვენიერი, მოიცოდე გაჩუქო, მოიცოდე. ეს და იქ გამოვიდეს, აი. აა, უი, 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 უი. რას ისურვებდი ამ ახალ წელს? სურვილები საერთოდ არ მაქვს, არც ოცნებები მაქვს. რატო? ანუ ვიცი. ეგ არ შეიძლება ძმო. მე გამოგიწერთ. დიდი მადლობა. აი ეს ჩვენგან, რავი, პატარა რაღაცა ისეთი მოვლის საშუალებები არის მოპედის და ჩაფხუტის. ბედნიერებას გისურვებ. გაიხარე ძმა. და რა ვიცი, მინდა რომ ოცნებებიც გქონდეს, მიზნებიც გქონდეს, სურვილებიც და ყველაფერი, აი რისთვისაც შრომობ, ყველაფრისთვის მიგეღწია ჩემო ძმო. შენც ასევე ძმა. ჯიგარი ხარ. ბედნიერი ახალი. ასევე ძმაო. ასევე აღსრულებოდეს ყველაფერი. ჯიგარი ხარ, მადლობა.